თუ რომანტიკოსი ხარ ცხოვრებაში და ვიღაცა ზგინდა რომ ბუკეტი აჩქო ყვავილების მცენარეების ეს ნუ ყვავილების რეალოთ ამაზე კარგი ბუკეტი ქართულ კულტურაში არ არსებობს ქინძი ოხრახოში წვანი ხახვი წიწმატი ახალი ნიორი და რა თქმა უნდა ტარხუნა ძალიან ბევრი ტარხუნა ანუ მე რო პიად მანდილოსანი ვიყო ანუ ჩემ გულს პრობლემის გარეშე დაიპყრობდი ამ შესანიშნავი ბუკეტით თან რა თქმა უნდა ამამეთ მანდილოსანი ეხაც დაიპყრობ ამ რო იყოს მეტყვი ღინოც გვაქვს აქ თეთრი შალი კახური გვაქვს წაკა ხაც თიმის რაღაცებიც თუ ცხარე და საინტერესო იყოს გვაქვს და სიმჟავისთვის ცოტა ხო იცი, ოდნავ სიმჟავე თუ არ შემოიტანე რაღაცებში და ოდნავ კონტრასტებით რა რა არის ეს თქო რომანტიკა ხო? ამიტომ წემარიც გვაქვს და რა თქმა უნდა არც ერთი რომანტიკული საღამო არ არის ესე თქო სავსე ხორცის garaში. ამიტომ გვაქვს ხორციც. ალბათ აქამდე მე ფტრას ვაკეთებთ რა. ეს უკვე არაერთ ხვაკეთებული რეცეპტი არის ვარიაციებით, მაგრამ დღეს მინდა რომ გავაკეთო ჩაკაფული. უბრალოდ იმიტომ რომ მოგვინდა ჩაკაფული, გავიგეთ რომ არის ტარხუნა ბაზარზე. აღარ გვის 113000 ლარი ადეკვატური ფასეღირს უკვე და მოვიდა ის დრო როცა ეს ყველაზე მნიშვნელოვანი რო ქართულ კულინარიაში როცა იმდენი სიმწვანე არის უკვე ბუნებაში რომ სეზონის ყველაზე მნიშვნელოვანი კერძი გაკეთდეს დავის გარეშე არქ პრინცი ქართული კულინარიის ჩაკაფული რა თქმა უნდა, როცა ვაკეთებთ ჩაკაფულს, მჭირდება ხორცი. და ხორცი უნდა იყოს ბატკნის. მეგობრებო, მესმის რომ ვიღაცას დაკეული ურჩევნია, მაგრამ თუ არ გვინდა რომ მე მეწკინოს და ყველა ჩაკაფულის მოყვარულს მართლა ეწკინოს, დაკეულს თავი დაანებეთ. უბრალოდ კარგად დამუშავებული ბატკანი შევეთ, იმიტომ რომ კარგად დამუშავებული ბატკანს მარტო კარგი არომატები აქვს, არა არის ინტენსიური ცუდი არომატი და დიდარია, შვენიერი. ამიტომ გვაქვს დაახლოებით 2 კილო ნახევრამდე ხორცი 3 კილო შეიძლება ისე ითქვას რომელიც გადაწყდა მტვანილს. პირველ რიგში დაამუშავებ, უთვა დაამუშავებ, გამომყევით თქვენს მე პროცესში. ნახეთ რამ ხარ აჭრებად ჭრი. ნაჭერი უნდა იყოს ნეკნიანიც, ფერდიანიც, ძვლიანიც და ცხიმიანიც. ჭლე არ გამოიყენოთ მარტო, იმიტომ რომ გემოს ვერ განავითარებს. ხორცს დავჭერით. აა კიდე საკეთოდ ოდნავ მაცივარში გადაჭრილი ხორცი. და რა შვით რა? ეს ხარი კი არ არის აუცილებელი რომ გავაკეთოთ, მაგრამ მე გირჩევთ ხორცი კიდევ უფრო ნაზღდეს და უფრო ბილს. ზოგადად ჩაკაფული ისეაც ნაზდერბილი არის და როცა კაი ბატკანი გააჭირდება, მაგრამ რატომაც არა რაღაცა განსხვავებული ხონა განახოთ აქ ამჯერად. ამიტომ ერთ კაი ხერხი ხორცის დამარნადების სადის სოდის გამოყენება რა. სოდას მოვაყრით უბრალოდ დაახლოებით ჩაისკოს კილოზე. დრაშობა ხა სოდა. ეს სოდა უშლის ხელს ხორცის გამკვლევებაში გაცხელების დროს და ტენს ნაკლებად კარგავს და გილი ხდება უფრო ხორცი ეს თქვა რა. ნამდვილად ცოტა სოდა მომაყაროთ. ტუტე არის და თან ის მომენტია რომ ჩაკაფულის კეთების დროს ხომ მჟავიანობა ძალიან მაღლდება და მაღალი მჟავიანობა როგორც ეგეთი არის გარანტი იმისა ხორცი გამკვლევდება. მართალია ჩაკაფულში დრო იმდენი ახმა რომ არ ჭირდება მაგას, მაგრამ ნუ ცოტა ოდნავ სოდა გამოვიყენოთ. უცი დავამარნოთ ცოდაში. ბევრი არ უნდა ცოტა საკმარისია. და ეხლა ამის მერე მატარა მონტაჟი და ამ ყველანაირ წანელს დავჭრი პროპორციებით და პროპორცია ძალიან მარტივია და ხა აღიხსნით როგორ. ყოველ კილოგრამ ხორცზე მიყენებთ 400 გრამ ტარხუნას, რომელსაც თუ კაი შავი ქართული ტარხუნა არის, ღეროებს უბრალოდ ძირებს დავაჭრობთ, მაგრამ თუ აი ეს სათფურის ტარხუნა ან განიერ ფოთლიანი ტარხუნა, რომელიც მაინდამაინც ქართული ჯიში არ არის, მაშინ მაქსიმუმად გავაცავთ ხეში მხარეები ღეროსი, რომ არ გაამწაროს ჩვენი მასა. და 400 გრამ ტარხუნაზე 200 გრამი ქინძი, 200 გრამი ოხრახუში, 200 გრამი წვანე ხახვი და 100 გრამი წიწმატი და 100 გრამი წვანე ნიორი. ეგეთ აქ წიწაკას უკეთებთ. ნუ გემოლის და სიცხარეს მიხედვით, ეს წიწაკები არც თუ ისე ცხარეა, ამიტომ მორცას გამოვიყენებთ. წემალი დაახლოებით 150 გრამ პლუს თავის წვენი და ღვინო, ნუ მე პირადად ვაკეთებ ერთ ბოთლს ხოლმე რა, თუ კარგი ორპული ღვინო არის. არ ჭირდება ზმეტი რაღაცეები. ეხლა მზდიეთ, მიყურეთ, რომ დავკეპავ რაღაცებს და ეგრეა და ეგ. რა დონეზე ჭრით არის დამოკიდებული მას თუ როგორი ტექსტურა გიდეთ რომ მიიღოთ ხა. ზოგადად ხო ტრადიციულად და მაინდა მაინც არ ჭირებოდა ხოლმე, ხელით იგლიჯებოდა ხოლმე.
ადიცუა დრა ახლა ჩაკაფული არც თუ შეძველი კერძი არის ბევრს გონია რომ ძალიან დიდი ისტორია აქვს მაგრამ დაახლოებით 50 ანებს შექმნა საქართველოში ანუ ნახევარ საუკუნეზე უფრო მეტი ისტორია აქვს მაგის პირველი მტკიცებულება არის ის რომ არც ერთ ლიტერატურაში ჩაკაფული ამ რეცეპტ არ ახსენებული 50 წლამდე ამიტომ რავი თუ ვიღაცას ალტერნატიული ინფორმაცია გაქვთ რაღაც საინტერესო გაგვიზერეთ მაგრამ ყველა ტყრებულში კულინარიულში ან ასე ვთქვათ მეურნეობის სადაც ჩაკაფული ნახსენები არის როგორც სიტყვა უბრალოდ იგულისხმება მოთუშული ხორცი და არა რაღაც ეს რეცეპტი როგორც არის აქ ჩვენაჩვენები ამიტომ 70 წელი დაახლოებით არსებობს ჩაკაფული 70-80 წელი ესე უხეშით ამღეროებს ახლა წავაჭრი მაგრამ გავფცხვით გავასუფთ და მე შეიძლება ჩავყვეთ იმიტომ რომ ღეროებში ძალიან ბევრი არომატი არის უბრალოდ თავიდან დაკეპოში არ გვინდა რომ ხელი შეგვიშალოს ჩვენ ცალკე ტირები ესე ვთქვათ ფესვები ფესვი არის კინდის ყველაზე არომატული კომპონენტი მეგობრებო რო იცოდეთ აი მარტო რო სულ ელემენტარულად ვთქვათ კინზი ევროპულ კულინარიაში შეგეთია ხშირი არ არის გამოყენებაში როგორც ქართულში არის და მარტო მაგიტაჯობია ქართული კულინარია უმეტესობა ევროპულს რომ კინზის ფასის და ღირებულება ვიცით და ეროვნულად კინზის არომატი ძალიან გვსიამოვნებს და გვიყვარს რაც იშვიათია ესე მასიურად სოფლიოში მარტო აი ყველაზე დიდი კულინარიულ ქვეყნებს როგორც ა მექსიკა, საქართველო, აზიური კულინარიები მარტო მაგათ აქვთ კინდის ეგეთი აქტიური გამოყენება როგორც ჩვენ გვაქვს. და რა ხდება? ხდება ის რომ ფენაფენამდე დავაუღოთ რაღაცები. აქ მაქვს ის ხორცი, აქ არის დაახლოებით 750-800 გრამი ტარხუნა. აქ არის 400 გრამი კინძი, 400 გრამი ოხრახუში, 400 გრამი მწვანე ხახვი, 200 გრამი ნიორი და 200 გრამი წიწმატი. და ამას ახლა ფენაფენა დავალაგებთ. პირველ რიგში დავიწყებ ძვლიანი და უხეში დიდი ნაჭრებით ხორცის. როგორც ეგეთი, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მიმართულებით ალაგებ. რა თუ პირველ რიგში ალაგებ მწვანილს, მაშინ ისეთი ინტენსიური ბულიონი არ გამოგივა, როგორც გამოდის, როცა ჯერ ხორცს ალაგებ ხოლმე, ამიტომ ჩვენ ჯერ ხორცს დავალაგებთ. ცივტაფაში რა თქმა უნდა ძვლიანებს დიდ ნაჭრებს. და ძვლიანები ყველაზე მაღალ ტემპერატურაზე დამუშავდება ძირში და მოგცემს სქელ ბლანტ მასას. კონენებით შეგეძლოთ ძირში გაუშვით, იმიტომ კონი კარგად გაუღვება უფრო. მიიღებთ წვანილს და ერთ ფენას მოყვეთ წვანილს. ტემალი, მოდინმე ცალი. მარილი. ხორცი. წვანილი. წვანილს ამდენს იმიტომ უკეთებთ, რომ თელი წვენი უნდა იყოს წვანილის წყალი და არა დამატებული წყალი. თელი მუღამი მაგაში არის. მიედე ხორცი ბოლოს შესარჩა. და ოდნავ მწვანილს ვიტოვებ ბოლოსში, რომ მე ცინცხალი მწვანილი ჩავამოტო შიგნით უკვე ბოლოსკენ, როცა ამოვიღებ, თუ გქონდეს სასიამოვნო ცინცხალი მასა. მიედე მარილი. და მარილი არ დაგენანოთ და თუ ხარშვის პროცესში ნახავთ, რომ ცოტა სიმჟავეზე წაიღო ან სიმწარეზე წაიღო, ოდნავ შაქრის დამატებაც არ არის ცოდვა. შეიძლება, ანუ ჯობია არ გამოიყენ, მაგრამ რაკე ჩვენი ტარხუნა არ გვაქვს ქართული იშვიათი საქართველოს უკვე შავი ტარხუნა, მაგიტო შაქარიც მოსულა. ეხლა რაც დარჩა აქ წვენი ტყემლის ჯავასხათ შიგნით, ესეც დამატებით ტყოს მიცემს. ციტაკა, ორი ცალი, ცოტა დაამტრიეთ და ჩაუტენეთ შიგნით. დგავთ ცეცხლზე, ვთავთ, თავიდან ოდნავ მაღალზე და 750 მილილიტრი ღვინო. მე იმის რომ გემეტულად იყოს პერგამენტი. დასახურავ. და ახლა იწყება მოთმინების ეტაპი. ჩათვალით რომ ერთი ნახევარი საათი შეგვიძლია არც კი შეეხოთ და ნორმალ წუთი. ერთხელ ჩახედავ არ იქნება ცუდი ამბავი, მაგრამ ზოგადად არ ჭირდება 40 წუთი, 1 საათი. ეს დაბალ ცეცხლზე, საშუალო ცეცხლზე, დაბალ ცეცხლზე თავი უსწორად მოიხარშება. მით მეჯერ ახტით უფრო უხეში გამოვა ხორცი. ჩვენი ჩაკაფულიც მოიხარშა. ანუ უბრალოდ მოდი ჩაიხედე შეიძლება და 60 არის რა. სიმღერა უნდა, სიმღერა ყველაფერი. და ახლა იმიტომ кайხანი ხარშებოდა, ცოტა ცინცხალს ჩავამატებთ. ჩავაკრებთ ამ ცინცხალს და ხ
داوا سيرفيرت كيرا دا تشن تشاودربيت شيغيت انا تشانغليت تي دا اوزبيت تا اسه شيم ერთი წამოდუღება და შეგვიძლია დავერიოთ. თქვი ბლანტი ერთი ცხიმიანი кайწვენი გაზდის. რეალურად ხო ახლა მან გაატარა საათამდე დაახლოებით ჩვენი ბოშის გაზზე და მე გადავიტანე ბოშის ელექტროქურაზე და იქნებოდა ითუშებოდა კიდე დამატებით. და ბოდიში ევროპროდუქციო მათი ასორტიმენტიდან ხო მარილი გამოვიყენეთ და ღვინო და ბოდიში ბლაუენშტაინის რო ბატკანი ვაქვს დღეს და არადეკეული. მაგრამ იგივე რეცეპტი შეგიძლიათ დაკეული გააკეთოთ და გამოგიგოთ შესანიშნავი ჩაკაფული. მოთ ამოაკელთ ნიორი და წიწმატი წინდენი აღარ ჭირდება. და დანარჩენი კიდე იგარი და ახლა მე რომ ვიზამ ტრადიციულ რაღაცას ამ წვენში. რაღაც ჩავაწოთ. Oh.